11 წელი გავიდა აგვისტოს ომიდან, ყველა ქართველისთვის ეს დღე არის ძიმედ გასახსენებელი. გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები და ვფიქრობ, რომ არც ერთი ქართველი არ შეურიგდება ამ ოკუპაციას. ჩვენ ყველა, ჩვენი შვილები და ჩვენი მომავალთაობა ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ საქართველო იყოს ერთიანი და მთლიანი. დღევანდელი დღე ყველაზე ტრაგიკული დღეა საქართველოს უახლეს ისტორიაში. არასდროს არ შეეგუებება ქართველი ხალხი ოკუპაციას. და მე ვფიქრობ, რომ მშვიდობიანა ჩვენ აი ამ დავასრულებთ საქართველოს ერთიანობას და გამთლიანებას მივაღწევთ მშვიდობიანი გზით. იმ ადამიანებმა, რომელმაც თავიანთი სიცოცხლე გაწირეს თავიანთი ქვეყნისთვის, არ უნდა დავიწყოთ მათი სახელები, მათი საფლავები, ჩვენ ყველა წელიწადს გავიხსენებთ და გავალთ მათ საფლავებზე და პატივს მივაგებთ. ჩვენი ქვეყანა ყველაფერზე აკეთებს იმისთვის, რომ ის, რაც მაშინ დაკარგა ჩვენმა სამშობლომ, ის ტერიტორიები, რომლებიც ოკუპირებულია დღეს, დავიბრუნოთ მშვიდობით.